თუ გიზიდავს აზარტული თამაშები, ვიყურე YouTube არხზე. Dopamine Gambler. What's that FC? ყოველ დღე. Ramis 12 საათზე. Suwa! Ой, я помню, что ра იქნება. О, ра кай гушаში იყო. ესეც მეგობრებო, ხუთამდე იყო და ექვსი. აკარის აზარტი ყველა გემინებისთვის. და რაც თავარია, მიიღე მონაწილეობა ყოველდღიურ უფასო გათამაშებებში და დასაჯუბდი უამრავი პრიზი. ჩვენთან ყველა იგებს.